Ladies and gentlemen, this is Ober Saris Topat. Ეს ჩვენ შევიკრიბეთ, რათა დავაკნიოთ ტოპ 5 კამბეკის ჩემპიონთა ლიგის ისტორიაში. მარცხენა კუთხიდან თავის პოზიციას დააფიქსირებს ნია წივწივაძე. შავი კუთხიდან მისი ოპონენტი გიორგი კაკაბაძე. მიკროფონთან ნია წივწივაძე. მე წარმოგიდგენს ჩემს ტოპ 5 კამბეკს ჩემპიონთა ლიგის ისტორიაში. მეხუთე ადგილი დაიკავა პარი სენ-ჟერმენი მანჩესტერ იუნაიტედმა 2019 წლის ჩემპიონთა ლიგაზე, სადაც პარი სენ-ჟერმენი მოიგო მანჩესტერში 2-0, 0-2 უბრალოდ. და უსულოდ შეუძლებელი იყო ჩემთვის პირადად, რომ მანჩესტერს მოიგო შემდეგ უკვე პარიში და ეს არის პირველი ჩემთვის, მე არ მახსენდება, რომ მოხდარიყო ჩემპიონთა ლიგაზე სახში წაგებული 2-0-ის შემდეგ ესეთი მანგარიშით მოგება, როგორც იყო 3-1, ასე რომ გადავწყვიტე, რომ მეხუთე ადგილზე გამოყვანა პარიზი მანჩესტერი. მეოთხე ადგილს რაც შეეხება, შევჯერდი მილან დეპორტივოზე, რადგან ეს იყო ჩემი პირველი, ერთ-ერთი პირველი ჩემპიონთა ლიგა ტოპ 3-ზე. ფიქრობდი იმაზე, რომ აუცილებლად ნაყოფილიყო ბარსელონა რომა, იგივე თუნდაც ბარსელონა ლივერპული ან თუნდაც მადრიდი აიაქსი, მაგრამ ისეთი სამი თამაში დამრჩა, რომ ვერცერთს ვერ ამოვაკდები, ამიტომ მოდი ვიქნები ცოტათი სუბიექტორი და ამიტომ იმ სამ თამაშში ვიყავ, რომელიც მე მინდა. მესამე ადგილზე გავიდა ბაიერნი მანჩესტერ იუნაიტედის ფინალი 99 წელს, სადაც მანჩესტერმა ფაქტობრივად დამატებით დროში 3 წუთში მოიგო მონგოლი ჩემპიონთა ლიგა, ამიტომ ეს ფინალი აუცილებლად იყო ტოპ 3-ში. რაც შეეხება პირველ მეორე ადგილს, მეორე ადგილზე გავიყვანე მაინც ჩემპიონთა ლიგის ფინალი მილანი ლივერპული, რომელიც თუ რა ზოგადად ჩემპიონთა ლიგის ისტორიაში არის საუკეთესო ფინალი, ასე რომ მოვიდეს მე მინახავს და ზოგადად საუკეთესო. ანუ ალბათ ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ მან სუბიექტური ვარაგან პირველზე სხვა თამაში გავიყვანე და პოლემიკებ რატომაც. ასე რომ მეორე ეს არის ლივერპული მილანის 3-3 ფინალი და პირველზე არის ბარსელონა პარი სენ-ჟერმენი 6-1. რაც მეუთვი, რომ ესეთი თამაში ჩემთვის არ არსებობს და ყოველთვის, როდესაც მინდა რომ რაღაც კარგ განწყობაზე დავდგე და მომემზადო მარჩისთვის, ყოველთვის ამ თამაშის მიმოხილვას უყურებ ხოლმე და ზოგადად პირველი თამაში არის ლიგის ისტორიაში, სადაც 4 გოლის აღმოფხვრა მოახერხა გუნდმა, ასე რომ ეს თამაში ჩემთვის არის ნომერ 1. მიკროფონთან გიორგი კაკაბაძე. გამარჯობა, წარმოგიდგენთ ჩემ ხუთეულს ჩემპიონთა ლიგაზე კამბექების. ვიწყებ 1999 წლით. 20 წლით უკან წავიდეთ და ვიწყებ იუვენტუსი მანჩესტერ იუნაიტედის შეხვედრით, კამბექი, რომელიც პირადად ჩემთვის არც ეს ასიამოვნო იყო. ტურნირში მე-11 წუთზე არის 2-0, ფილიპო ინზაგი ასრულებს დუბლს და მე ვიცი ადამიანები, რომელიც გამორთეს ტელევიზორი ამ დროს, იმიტომ რომ როდესაც იუე იგებს 2-0, თითქოს ყველაფერი დამთავრებულია. თუმცა კინი იტანს, შემდეგ იტანს იორკი კოულის შესანიშნავი დუეტი და საბოლოო ჯამში მანჩესტერი იგებს იმაც 3-2 და ესეთ კამბექს დაპრიალებას გვთავაზობს. მეოთხე ადგილი საერთოდ ცადე, რომ ახალი სეზონები, ბოლო სეზონები არ მომეხვედრებინა, მათ შორის ბარსელონა, პარი სენ-ჟერმენი დავუთმე ნიას არ შევეცილე. მაგრამ აი წინა სეზონს მინდა რომ გამოვეხმაურო, იმიტომ რომ აი 20 წლის მერე 99-დან იყო ესეთი განსაკუთრებული სეზონი, რომელიც იყო დახუნძლული უამრავი კამბექით. მე შემყავს მთელი სეზონის სახით ლივერპული ბარსელონა მეოთხე ადგილზე. იყო ძალიან ბევრი მაგარი კამბექი, რონალდოს ჰეტრიკი, ატლეტიკოს ამოუწია 2-0, ფაქტობრივად წარმოუდგენელია. თუმცა გამდინა იქიდან ლივერპული მოიგო საბოლოოდ ეს დიდებული სეზონი, რომელიც ფეხბურთს ჭირდებოდა, სანახაობა ჰქონდა ძალიან კარგი. აი ამის წყალობით ამ თამაშის სახით ვაერთიანებ ყველაფერს და ლივერპული ბარსელონა შევიყვან მესამე ადგილი. მესამე ადგილზე ვემთხოვით, ეს არის დეპორტივო მესამე ადგილზე ავემთხოვით, თამაში მოუგო იმ მონაკოსაც, რომელმაც გაანდო რეალი. მეორე ადგილი ეს არის მილანი ლივერპული. მილანი ლივერპული ამაზეც ნიამ ისაუბრა და ძნელი არამე დაამატო ხო ფაქტობრივად დამთავრებული თამაში. მილანი ბევრად უფრო ვარსკვლავურია, ბევრად უფრო ძლიერია ვიდრე იყო 2004 წელს, იგებს დამაჯერებლად და მერე ხდება ის სასწაული, რასაც ახდენს ლივერპული, განსაკუთრებით მახსოვს შმიცერის ის რო გავიდა, მაშინ მივხვდი რომ ლივერპული ამ თამაშს აღარ წააგებს და თუმცა დღემდე ვერ ვიგებ დუდეკმა როგორ აიღო შევჩენკოს ის ბურთი. მე მგონია რომ თვითონაც არის ის დუდეკმა უბრალოდ როგორ მოახერხა ამის მოგერიება. და პირველი ადგილი, საერთოდ პირობითია ადგილები, რა თქმა უნდა მანჩესტერი ბაიერნი, ეს იყო ჩემი, მაშინ ძალიან პატარა ვიყავი, არც დიდი,
პირველი ისეთი რაღაც ემოციური დარტყმა, როდესაც ჩემი საყვარელი გუნდი არ თამაშობდა და ძალიან განცდებში ჩავარდი, იმიტომ რომ ჩემი სიმპათიები იყო ბაიერნისადმი. გულწრფელს ვიტყვით, ბაიერნმა თამაშით აჯობა, მაგრამ იგებს ის, ვისაც გაქვს მეტი გოლი და შესაბამისად ის იყო Manchester United-ი, რომელმაც ჩემთვის ყველაზე დასამახსოვრებელი, მიუხედავად მილანის ლივერპულისა და დიდი პატივისცემისა, ჩემთვის ყველაზე დასამახსოვრებელი თამაში დაატრიალა. იყო თამაში წინა სეზონში მარტო, ძალიან ბევრი კარგი მატჩი იყო, მაგრამ ნუ გადავწყვიტე, ცოტა უფრო წარსულში წავსულიყავი და მარტო ლივერპული ჩემოვიფარგლე. იყო ჩელსის მონაწილეობით მატჩები, ჩელსი ნაპოლი მაგალითად კარგი დატრიალება, პარი სენჟერმენი, შენიერი კამბექი, იგივე მონაკო რეალი ვახსენე. ბევრი თამაში იყო ისეთი და არის, რაზეც ალბათ შეიძლება გააგრძელო და ილაპარაკო ადამიანმა, მაგრამ ნუ მაქსიმალურად ცადე რომ ჩამესო საუკეთესო მატჩები. ზოგადად მე მიყვარს ხოლმე ისეთი თამაშების გახსენება, რაც მე მაქვს ნანახი. და ერთადერთი ახლა რაც ნანახი არ მაქვს, ეს არის ნუ Manchester-ი Bayern-ის ფინალი, მაგრამ რა თქმა უნდა მომენტები ნანახი მაქვს იგივე YouTube-ზე. უბრალოდ არ მახსოვს, იმიტომ რომ ძალიან პატარა ვიყავ იმ აქ ფინალის დროს და დანარჩენი 4 ის ჩავსვი, რაც მე კარგად მახსოვს, ნაკურები მაქვს, ვესტარია, ასე ვთქვა და ნუ დამენანა ვერ ვიტყვი Barcelona Liverpool-ი Barcelona Roma-ზე, მაგრამ ну самцохрод арчаус, იმიტომ ისე თამაშები ჩავსვი, რომ ისინი დამენანებოდა უფრო მეტად ვიდრე ესო. იგივე თუნდაც მადრიდის რელი აიაქსი. თუ მოგეწონათ ჩემი ხუთეული, აიჯეთ ვაუ რეაქცია და მომეცი თხმა. თუ მოგეწონათ ჩემი ხუთეული, აიჯეთ emoji გული. Stop battle.